რუსულ კანონზე დავიწყებთ საუბარს. პირველ ბლოკში პრეზიდენტის ვეტოს მოლოდინში ვართ. სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ მართველ ძალას ცვლილებების თამაში არ შეყვება, მოტივირებულ შენიშვნებად კი პირდაპირ ვენეციის კომისიის შენიშვნებს გამოიყენებს. რა გზა რჩება რუსულ კანონთან მიმართებით, რა პერსპექტივა ჩანს, გაუქმდება თუ არა, შეიცვლება თუ არა, რა ძალა აქვს საერთოდ პრეზიდენტის ვეტოს და ვეტოს გარდა კიდევ რა ბერკეტი არსებობს რუსული კანონის მოქმედების შესაჩერებლად? ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩემს პირველ სტუმართან ერთად. კოტე ჩოკორაია მიერთდება სტუდიაში. მოგესალმებით კოტე, უგრმესი მადლობა თქვენი დროისთვის. კოტე, აი პრეზიდენტის ვეტოსთან დაკავშირებით ახლა არსებობს მოლოდინები, რომ ეს შეიძლება იყოს ის მექანიზმი, რომელმაც შესაძლოა ვთქვათ, რაც გარდატეხა შეიტანოს ამ რუსულ კანონთან მიმართებით. რა ძალა აქვს პრეზიდენტის ვეტოს ამ შემთხვევაში და რა ტიპის მოლოდინები უნდა გქონდეს თავად ამ პროცესთან მიმართებით? კიდევ ერთხელ მოგესალმობით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. პრინციპში, სანამ სამართლებრივ შეფასებას გავაკეთებ, მინდა ვთქვა, რომ ყველა შემთხვევაში ვეტოს გათვალისწინება იქნება, ვეტოს დაძლევა იქნება თუ სხვა ტიპის ნებისმიერ მოქმედება. ძირითად შემთხვევაში ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილების საკითხი. ამ შემთხვევაში ხელთუპყრია ქართულ ოცნებას აბსოლუტური უმრავლესობა პარლამენტში და შესაბამისად ყველა ტიპის გადაწყვეტილება ამ პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული. სხვა შემთხვევას, რაც შეეხება პრეზიდენტის ვეტო, რომელიც შეიძლება განხორციელდეს ორი კვირის ვადაში მას შემდეგ, რაც პრეზიდენტს გადაეგზავნება, არ ვიცი, შეიძლება უკვე გადაეგზავნა აღნიშნული კანონპროექტი, გულისხმობს იმას, რომ პრეზიდენტმა შეუძლია მოტივირებული შენიშვნებით უკან დაუბრუნოს პარლამენტს და ჩვენი კანონმდებლობა გვეუბნება, რომ მოტივირებული შენიშვნები გულისხმობს კანონპროექტის სახით შენიშვნების წარდგენას. მე როგორც მოვისმინე, პრეზიდენტი საუბრობს, რომ ის კოსმეტიკური ცვლილებების ან რაღაცა გალამაზების მიმართულებით ნამიჯებს არ გადადგამს, ანუ ვეტოში რაღაცა კონკრეტული რომელიმე პუნქტის ან რაღაცა ქვეპუნქტის რაღაცა დეტალებზე არ შევა. ანუ რა რჩება ასეთ სიტუაციაში? ასეთ სიტუაციაში რჩება, რომ ფუნდამენტური ცვლილებები იქნას შეტანილი კანონმდებლობაში ამ პროექტში და ისე იყოს წარდგენილი, ხო? სამი მოსმენით მიღებული კანონია, ხო? ეს რეალურად ვეტოს შემთხვევაში რჩება ეს ველი, რომ ვეტოს ფუნდამენტურად შეიცვალოს. ვეტოს შემთხვევაში აქვს საშუალება, რომ პრინციპში თავიდან ჩამოაყალიბოს კანონპროექტი, ანუ რამდენიმე საშუალება არსებობს. მაგალითად, რა არის ამ კანონის თქვათ ყველაზე ფუნდამენტური საკითხები, ხო? ეს არის ის, რომ ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია და მედია ორგანიზაცია, რომელიც 20%-ზე მეტ დაფინანსებას მიიღებს სხვა ქვეყნიდან, სხვა საერთაშორისო ორგანიზაციიდან, ის ხდება უცხო სახელმწიფოს ინტერესების გამტარებელი, ხო? ანუ საუბარი შეიძლება შეეხოს იმას, რომ დაკონკრეტდეს მაგალითად მხოლოდ ოკუპანტი სახელმწიფო, ხო, თქვათ რუსეთი, ან ის სახელმწიფოები, რომლებიც საქართველოს ტერიტორიას არ აღიარებენ, ხო? და აი ამაზე იყოს აგებული, თქვათ, კანონპროექტი. ერთ-ერთი საშუალება არსებობს ტექნიკური საშუალება, რომ საერთოდ ისეთი სულ რაღაც ერთ მუხში ან ორ მუხზე დავიდეს კანონპროექტი, ხო? ასეთი წარადგინოს პრეზიდენტმა. კი, გამოეცალოს, თქვათ, იარლიკი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი, ხო, ის მთავარი საფუძვლები, რომელთაც ეს კანონი საფრთხეს უქმნის ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და პარალელ სწავლებს და იმეორებს იმას, რასაც რუსეთი 2012 წლიდან აკეთებდა, ეს ყველაფერი რომ არ განმეორდეს, ამის შესაძლებლობა არსებობს. თუმცა აქვე კიდევ ერთხელ ლაუზენო მაყურებელსაც მინდა უთხრა, რომ არ შეიძლება სამართლის და პოლიტიკის ასე გამიჯნა ერთმანეთისგან, თავისთავად რა თქმა უნდა პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება ქართულ ოცნებას მისაღები, გაითვალისწინებს თუ არა პრეზიდენტის ვეტოს, თუ დაძლევს ის მას. თუმცა კოტე, რეალურად რო შევხედოთ ჩვენ მოთხოვნა დასავლეთის მხრიდანაც ამ დრომდე და ვთქვათ ქუჩაში ხალხის დაკვეთაც არის ის, რომ უბრალოდ არ გქონდეს ასეთი ტიპის კანონი. თუ კი რაიმე ტიპის რეესტრი მაინც შეიქმნება და კანონი ამ ტიპის, თუნდაც აი არა ამ სულისკვეთების მატარებელს, და შემდგომ ქართული ოცნებისგან არის ის მოლოდინი, რომ თქვათ ცვლილებების გზით ისევ არ დაუბრუნდე
ხდება ეს კანონი, ასე ვთქვათ, იმ მიზნებს და იმ სულისკვეთებას, რაც თავიდანვე ჩაფიქრებული ჰქონდა ქართულ ოცნებას და რატომაც ყველა მას აკრიტიკებს, ასე ვთქვათ, აი ამ რუსული სულისკვეთების გატარების. ჩვენ საერთაშორისო საინტერესო კომენტარები ჰქონდა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, მაგალითად უბრაინი, როდესაც საქართველოში იყო ჩამოსული, მანამდე ბორელი, როდესაც ევროკომისიის უმაღლესი წარმომადგენელი საქართველოს ერთობებში წერდა, რომ ეს კანონი თავისი არსით არ მოდის შესაბამისობაში ევროპულ ღირებულებებთან და ევროკავშირის ნორმებთან და მათ შორის ობრაინს ამბობდა, რომ თავად პროცესი, კანონპროექტის განხილვა, მისი ასე უცებ შემოტრიალება, ესე იგი ყველანაირი ფართოჩართულობის განხივის დისკუსიის და ასე შემდეგ გარეშე დამტკიცდება თავის თავად წინააღმდეგობაშია იმ ღირებულებებთან, რაზეც დგას თანამედროვე დასავლეთი და ცივილიზებული სამყარო და რაც არ არის მხოლოდ აი ესე განყენებულად რო არ ვილაპარაკოთ, მათ შორის არის ჩვენი კონსტიტუციის არჩევანი, ხო? ჩვენი კონსტიტუცია მაირჩია, რომ საქართველოს ხელისუფლების ორგანოებმა ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ საქართველო გაწევრიანდეს ევროატლანტიკურ ორგანიზაციებში, ხო? ეს არის კონსტიტუციურ ჩანაწერი და ვალდებულება მათ შორის. არა მხოლოდ ეს მუხლი თავისთავად, იმიტომ რომ სხვა პრინციპები კონსტიტუციის, რომელსაც დგას აბსოლუტურად დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპი, რომელიც გულისხმობს, რომ მედია, არასამთავრობო ორგანიზაცია უმნიშვნელოვანესია და არ შეიძლება თქვათ მათ მიმართ რაიმე ისეთი ნაბიჯების გადადგმა, რომელიც შეიძლება საერთოდ საფრთხე შეუქმნას მათ საქმიანობას. რაც შეეხება თქვენს უშუალო კითხვას, თავისთავად ამ კანონპროექტის თქვათ გაკეთილშობილების შემთხვევაშიც კი თავისთავად არსებობს საფრთხე იმისა, რომ კიდე უფრო მძიმე იყოს დანაწესები, თქვათ როგორც არის მაგალითად რუსეთში, როგორც მოხდა 2012-დან დღემდე, ხო? მოქალაქემდე, ინდივიდამდე ჩავიდა კანონი და სისხლისმღვრელი პასუხისგებლობაზე და ეხა საუბარი საერთოდ არჩევნების შემონაწილეობის აკრძალვაზე, ხო? მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ჩვენ მოგვისმენია ქართული ეცნების წარმომადგენლებისგან განცხადება შარშან, რომ ისინი არ დაუბრუნდებოდნენ, სამწუხაროდ ეს პოლიტიკური პასუხისგებლობის კომპონენტი მოქალაქეების წინაშე, რომ არ შეიძლება მოატყუა ამურჩეველი მოქალაქეები, არ აქვს მნიშვნელობა, საერთოდ მოქალაქეები არ აქვს ხარს გიჭერენ თუ არა კონკრეტულ პარტიას, ეს არის რაღაცა პასუხისგებლობა განსაკუთრებით უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობის მხრიდან. რამდენჯერმე ახსენით კონსტიტუცია? საკონსტიტუციო სასამართლოში გასაჩივრების ველიან ბერკეტი თუ არსებობს ამ კანონთან დაკავშირებით და რამდენად ღირს ყველაფრის გათვალისწინებით თქვათ ამ ბერკეტის გამოყენებაც? მას შემდეგ, რაც კანონი, კანონპროექტი კანონად იქცევა, ანუ საბოლოოდ დაამტკიცებს პარლამენტი, ანუ ამ შემთხვევაში პრეზიდენტის ვეტოს გაითვალისწინებს თუ არ გაითვალისწინებს და შემდგომ ხელს მოაწერს ან პრეზიდენტი თუ ის არ მოაწერს ხელს და პარლამენტის თავმჯდომარე და გამოქვეყნდება, ანუ კანონი შევა ძალაში, შესაძლებლობა იქნება, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში გასაჩივრდეს. ხო, საკონსტიტუციო სასამართლოში რამდენიმე მიმართულებით შეიძლება გასაჩივრება პირველ რიგში ადამიანის უფლებების სენატელში მიმართებით, თავისთავად მოქალაქეებს სამი საშუალება ექნებათ, სახალხო დამცველს, ასევე ვთქვათ პრეზიდენტს, საქართველოს პარლამენტის 1/5-ს, წევრების 1/5-ს ექნება საშუალება კონსტიტუციის ზოგად სხვადასხვა ნორმასთან მიმართებაში იქნეს გასაჩივრებული ეს კანონი, მათ შორის უამრავი მე ვახსენე კიდეც ვთქვათ იგი კონსტიტუციის პრინციპები, დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპი, გარეთიანების თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, ეს იქნება კონსტიტუციის 78-ე მკლიმაჩურთან ერთობლიობაში ერთად ცალსაკი კი უამრავი ბევრ ნორმასთან არის ჩემი მოსაზრებით შეუსაბამო ეს ტექსტი, თავისთავად ამის სამართლებრივი საშუალება არსებობს. თუმცა არ დაგვაუწყდეს ჩვენ, რომ ეს რამდენად მოგვცემს ეს ყველაფერი შედეგს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებამოსილება გააჩნია, რომ თუ მყისიერ საფრთხეს ხედავს, ხო, გამოუსწორებელ შედეგის მომტანი შეიძლება იყოს კანონი, შეაჩეროს მისი მოქმედება გარკვეული ვადით, ან გადაწყვეტილების მიღებამდე, ხო? თუმცა ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს ასეთი ფუფუნება და პრაქტიკა საკონსტიტუციო სასამართლოს თან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს დამოუკიდებლობა და მიუკერძოლობის თან მიმართებაში არსებობს უამრავი კითხვის ნიშანი, ზედ რბილად რო ვთქვათ.
მითუმეტეს აი ეს ფაქტორებიც მნიშვნელოვანია კანონის განხილვასთან და სასამართლოს დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. აი ეს ინსტიტუტები რო ეს ყარათ მუშაობდეს, კიდე შეიძლება უფრო რბილი იყოს კანონთან დაკავშირებით თქვათ დამოკიდებულება, ხო? ასევე საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს საშუალება გააუქმოს, ხო? თუ დაადგენს კონსტიტუციას და შეუსაბამობას, თუმცა აქ ერთი პრობლემა არის, რომ რამდენი ხანი განიხილავს ის მას, ხო? მიხოთ იმისა, რომ დაახლოებით 9 თვიანი ვადა აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს, ჩვენ ვიცით, რომ 5, 6, 7 წელიც კი იწელება ხოლმე ზოგიერთი საქმის განხილვა. ამიტომ ის იმ შედეგებს, იმ მიზანს მიაღწევს, რომ მიზანიც გააჩნია კანონს. მანამ სანამ საკონსტიტუციო სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას. მე საუბრის დასაწყისში ვახსენე, რომ თავისთავად მნიშვნელოვანია პოლიტიკური ფაქტორი და სამართლებრივი მექანიზმების მოფიქრება თავისთავად შეიძლება. ერთ-ერთი გზა თუ კანონი დამტკიცდა ამ შემთხვევაში, ანუ პრეზიდენტის ვეტო ვერ დაიძლია, მაგრამ რაღაცა ასე გამოჩნდა, მაგალითად სურვილი ხელისუფლების მხრიდან გარკვეული დამიჯების გადადგმის, მაგალითად არსებობს კანონის გაუქმების შესაძლებლობა იგივე პარლამენტის მიერ ერთი კვირა იყოფათ მშვიდად, რომ გაუქმონ თავი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება. რას ვარაუდობთ, ანუ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება ჩვენ გვესმის, რომ ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ქართული ოცნება ამბობს, რომ არ აპირებს ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებას. როგორ ფიქრობთ, ვთქვათ, ჯეიმზ ობრაიენის ვიზიტი და მისი ძალიან მკაფიო, მეტი არ ვიცი, როგორ მკაფიოდ შეიძლება ითქვას, რომ ფინანსური სანქციებიც იქნება, მოგზაურობაზე შეზღუდვაც იქნება და თან ეს არ იქნება, მხოლოდ ინდივიდუალური სანქციები, ის გადაწყვეტება, ესე ვთქვათ, იმპირებს მათ შორის ოჯახის წევრებს, ვინც ასე ვთქვათ პასუხისმგებელი და მათ საკმაოდ ფართო წრეს, ხო? აი როგორ ფიქრობთ, ეს სერიოზულად არის აღქმული ამ ეტაპზე ქართული ოცნების მიერ? ერთი შემელია თქვა ის, რომ რაც დრო გადის, მით უფრო უჭირს, გაუჭირდება ქართულ ოცნებას ამ ჩიხიდან გამოსვლა და უკან დახევა მათ შორის, ხო? იმიტომ რომ ყველა თქვათ ნაბიჯს, რომელიც შეიძლება არის გადადგმული მათ შორის პროტესტი, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოების ჩვენი პარტნიორების კომენტარები, კიდე უფრო თქვათ, კიდე უფრო მძიმე ნაბიჯებს დგამს ქართული ოცნება, ხო? მაგალითად ჩვენ გავიხსენებ მესამე მოსმენამდე პრემიერ-მინისტრის პრესკონფერენციას, სადაც მან პირველად ახსენა გარკვეული დათმობების შესაძლებლობა საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით, მაგალითად და მან თქვა, რომ აი ვეტოს, პრეზიდენტის ვეტოს შემთხვევაში შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ, მით უმეტეს ელოდებოდნენ ობრაიენის ჩამოსვლას და ზუსტად იმ დღეს მესამე მოსმენით განიხილეს და ამთავრეს პარლამენტში ახლო, როდესაც თავისთავად შეეძლოთ უკან დაებრუნებინათ მეორე მოსმენაზე, ანუ მუხლობრივი განხილვა წარემართათ და კიდევ ერთხელ სივრცე შეექმნათ გარკვეული დიალოგის და გარკვეული თქვათ თუ არსებობდა ამის სურვილი, ხო? ჩვენ ასევე მე მახსოვს ასევე წინა დღის განცხადებების, ანუ ობრაიენ ჩამოვიდოდა მარტო ტელეკომპანია იმედზე გასული ინფორმაცია თქვათ, ხო, რომელიც ჩემი აზრით ალბათ მოსალოდნელი იყო და ალბათ იცოდნენ და გარწმუნებული ვარ, რომ იცოდნენ რა ტიპის კომენტარი შეიძლება და ქონოდა. თუმცა მან დაწერა, რომ ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებაც იქნებოდა, რომ იქნებ როგორმე შერბილდეს. შერბილდეს და ამას პირიქით მოყვა განცხადებები, რომ იმ დღესვე ქართული ოცნების აღდგენის ხიდან, რომ ბიძინა ივანიშვილი ამას არ გააკეთებდა და ასე გაგრძელდა მეორე დღესაც, როდესაც ობრაიენ ჩამოვიდა და მისი განცხადებაც ვიხილეთ და კიდე უფრო თქვათ გამკაცრებული, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო სხვადასხვა პარტნიორების მიმართ, წარმომადგენლების სხვადასხვა ქვეყნის, აღმასრულებელი ხელისუფლების და წარმომადგენლობითი ორგანოს წარმომადგენლების მიმართ ხელისუფლების მხრიდან კიდე უფრო მკაცრი თქვათ განცხადებები და კიდე უფრო ნაკლებ სივრცეს ვხედავი ამ წუთას, რომ ისინი თავისით უარს იტყვიან, იმიტომ რომ სავარაუდოდ ჩათვლიან, რომ დათმობა იქნება მათი მხრიდან და დათმობა მათთვის მარცხის აქმა შეიძლება იყოს. თუ შევხედავთ ჩვენ წინა პერიოდის გადაწყვეტილებებს ქართული ოცნებისას,
მათი თქვათ მოქნილობის ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი იყოს რომ რაღაცა მომენტში შეეძლოთ კრიტიკულ მომენტში შეეძლოთ ხოლმე უკან დაეხიათ და თქვათ ამით რაღაც ტაქტიკური ოპერატივობა მოიპოვებოთ ხო ამის მაჩვენებს წინა წელს კანონპროექტ კანონის განხილვა და ლავირების ველი ამის ლავირების საშუალება ყოველთვის არსებობს თუ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას თუ მიიღებენ ხო არ ვიცი მე ამ შემთხვევაში შიგნით რა გადაწყვეტილებას რა რას ფიქრობენ თუმცა რაც დრო გადის უფრო ნაკლებად ვარაუდობთ ხოლმე, იმიტომ რომ უფრო სიღრმეში შედიან. კოტე, რის წყალგამყოფი შეიძლება აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში, ესე ვთქვათ, ეს რუსული კანონი. ერთი არის, რომ შეიძლება მივიღოთ სანქციები და რეალურად ესე ვთქვათ, რაღაც სანქცირებული მაღალჩინოსნების და მათი ოჯახების ქვეყანა გახდეთ, რაც დარწმუნებული ვარ, რომ არავის არ უნდა, იმიტომ რომ ამას აუცილებლად მოყვება, ესე ვთქვათ, არ მხოლოდ პოლიტიკური შედეგები, არამედ მძიმე ეკონომიკური შედეგებიც, საინვესტიციო გარემოს მკვეთრი გაუარესება და ბევრი ბევრი რაღაც რაზეც ბევრი მიმართულებით თავისთავად ეს არის ჩვენი უსაფრთხოების მიმართულებით, სადაც ჩვენი მთავარი პარტნიორები ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, მათთან თანამშრომლობა წლების განმავლობაში, დამოუკიდებლობის არსებობის პირობებში, ჩვენ პრინციპში მათ შორის ფიზიკურათაც პირდაპირ შიმშილისგანაც გახსოვთ ალბათ აი 90-იანი წლების დასაწყისში, ხო, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების გამოგზავნილი ხორბალი ცხოვრობდა ქვეყანა, ხო, რაღაც პერიოდის განმავლობაში და ეს დემოკრატიული ინსტიტუტების შენებლობისთვის, ადამიანის უფლებების დაცვისთვის, ასე შემდეგ გაღებული თანხები, დახმარება ასე შემდეგ უამრავი, რაც თავისთავად მათ შორის დასაქმების ნაწილში პრობლემა შექმნის, ეხლა ეკონომიკის, ბიზნესის მიმართულებით ალბათ სხვადასხვა ტიპის ექსპერტები თქვენთანაც ისაუბრებენ ამ მიმართულებით, ბევრად უკეთესად, ხო, და უსმენ ხოლმე მეც და შესაბამისად მათგან ეს შეფასებები მაქვს და პოლიტიკური თვალსაზრისით თავისთავად ტრანსფორმაცია ან გადახვევა პირველად ამ დამოუკიდებლობის ისტორიაში დასავლური ვექტორისგან. კი და რეალურად არის თუ არა ეს გზა იქითკენ რომ რაღაცნაირად დაკანონდეს ის რაზეც სულ მესმოდა საუბრები სახელმწიფოს მიტაცებასთან დაკავშირებით და არის თუ არა ეს გზა და იმედი მაქვს რომ აქამდე არ მივა რა თქმა უნდა მაგრამ არის თუ არა ეს გზა თქვა საქართველოს იზოლაციისკენ საბოლოო ჯამში რაც რეალურად იქნება რა თქმა უნდა დამანგრეველი ჩვენი ქვეყნისთვის იმიტომ რომ ეს არ არის ქვეყანა, ვთქვათ, იმ ტიპის ქვეყანა, რომელსაც რაღაც სიმდიდრეები და ბუნებრივი რესურსები ჰქონდეს და ამის ხარჯზე, ვთქვათ, დააბალანსოს რაღაც ავტორიტარული მისწრაფებები. თავისთავად ეს რისკები არსებობს და ყოველთვის არსებობდა, იმიტომ რომ ჩვენი დარჩენა მარტო რუსეთთან კიდევ უფრო რთული და ძიმია, ხო, განსაკუთრებულად, იმიტომ გვახსოვს ჩვენ უახლო ამ ჩვენ წარსულიდან გამომდინარე ყოველთვის მხოლოდ ჩვენს დაპყრობაზე და ჩვენ ოკუპაციაზე ფიქრობდა და ვერც გავიხსენებთ პერიოდს, როგორც კი შანსი ექნებოდა ამის, ასე ვთქვათ, ამას აკეთებდა და ამიტომ ამ დროს დასავლეთთან ურთიერთობის გაფუჭება, ნუ წარმოუდგენელი რამ არის, ყველაფერს თავი დავანებოთ. თუმცა ეს არის დამნიშვნელოვანია, რომ ამის გაკეთება რთული იქნება, იმიტომ რომ ადამიანების საზოგადოების უმრავლესობა, რომელსაც უყვარს ეს ქვეყანა, რომელსაც უყვარს საკუთარი შვილები, ისინი აუცილებლად იბრძოლებენ უკეთესი საქართველოსთვის, მე ამის იმედი მაქვს. და ეს ჩანს ნამდვილად, იმიტომ მე დიდი ხანია როგორც მიხარშ რომ გამოვიყურებოდი არც მეც ახალგაზრდავარ, მაგრამ დიდი ხანია მაქვს სტუდენტებთან შეხება, 14 წელია მაქვს შეხება და მე ვხედავ ამ ახალგაზრდებში და თავისუფალ მომავალს ხედავ ევროპული ღირებულებების მქონე ადამიანებს, რომლებიც დამოუკიდებლად თავისუფალ და ევროპულ საქართველოს შექმნა. ვისაც შეუძლია იდენტიფიცირება გაუკეთოს წითელ ხაზებს და დაიცვას. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. კოტე ჩოკორაია, კონსტიტუციონალისტი იყო ჩემთან ერთად.